ეთერში ახალი სამზე დმანისის რაიონის სოფელ მაშავერის მოსახლეობას დღემდე არ მიეწოდება ბუნებრივი აირი. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, სოფელში მილები არსებობს, თუმცა ამის მიუხედავად შვიდი წლის განმავლობაში ბუნებრივი აირის მიწოდება მოსახლეობისთვის მაინც ვერ მოხერხდა. სოფლის რწმუნებულის ნოდარ ასტანიშვილის თქმით, მიმდინარეობს დაზიანებული მილების რეაბილიტაცია და ორი კვირის შემდეგ მაშავერაში ეს პრობლემა აღარ იქნება. შვიდი წელია უკვე სრულდება, რაც გაყვანილი ეს ტრუბები, მაგრამ კომუნიკაციები ჯერ არ გასულა. მე ხალხს არავის არ აქვს შეყვანის შიგნით თაერი ბუნებრივი. ეხლა მე არჩევნების თუ გვექნება რემონტა კეთავენ. და გექნებათ არჩევნებისთვის? გექნება, პასუხი პირდებიან და რა ვიცი. მე გაყვანილებო არის გაკეთებული რამოდენიმე წელში. რა კი არის ყო გაზი? ნუ ახლა მემდენ არ სარემონტო სამუშაოები ხო? აღდგება. ბინების რეგისტრაცია უკვე გაკეთებულია. ძირითადად ძლიერა. ახლა დავარიგებ რეგისტრაციის მოწმეებს. დაიწერება განცხადება და დაიწყება გაზის შეყვანა.